ადრეულ პერიოდში რაჭა ლეჩხუმთან ერთად თაკვერის საერისთავოდ იწოდებოდა. ისტორიულ წყაროებში სახელწოდება რაჭა მეათე საუკუნიდან გვხვდება. დღეისათვის მისი ისტორიული სახელი მხოლოდ ონის რაიონის ერთ-ერთ სოფელს, თაკვერი თავს შემორჩა. სად არ გინდა წახვიდე რაჭაში, რომ არ შეხვდე ნატაძრალებს, ნასახლარებს, ხუროთმოძღვრების ძეგლებს, რომლებიც მნახველის თვალწინ იმ საუკუნეთა სურათს გვიცოცხლებენ, როდესაც ისინი ააგეს, როდესაც მათში ქართველთათვის დამახასიათებელი სულიერი ცხოვრება ჩქეფდა. რაჭის საერისთავოს დაარსებას ბაგრატ მესამის მიერ სოფელ მრავალძალთან ახლოს, ჭოლევის კლდის ბოლოს, ჭიქის ტბის ზევით, მრავალძალის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის აგებას უკავშირებენ. თავდაპირველად ტაძარი ცალნავიანი დარბაზული ტიპის ეკლესია ყოფილა. შემდგომში კი ჯვარ-გუმბათოვან ტაძრად გადაუკეთებიათ. უძველესი ხუროთმოძღვრული ძეგლი, დახვეწილი არქიტექტურული ფორმებით, ჩუქურთმებით, წარწერებით, ქვის მოჩუქურთმებული კანკელით გამოირჩევა. ტაძარი დღემდე ძვირფას ჯვარხატებს, საეკლესიო ხელნაწერ წიგნებს და სხვადასხვა დროს ეკლესიისთვის შეწირულ ნივთებს ინახავს. მრავალძალის ტაძარი გამოირჩევა იმით, რომ უამრავი სასწაული უკავშირდება, იმდენად ძლიერი ყოფილა, რომ თავის დროზე შემოწირულობაში ინახებოდა ჯალალედინის მუზარადი, რომელიც გამარჯვების შემდეგ მეფემ შეწირა და შაჰ-აბასმა თავისი ვენებით გამომდინარე მისი სიძლიერიდან და სასწაულებიდან გამოუგზავნა ხმალი და შეწირულობაში თავის დროზე ინახებოდა, როგორც გითხარით, ჯალალედინისა და შაჰ-აბასის ხმალი და მუზარადი. უამრავი სასწაული უკავშირდება და მე თამამაში მიმილე ვთქვა, რომ ვინც არ ყოფილა მრავალძალში, იმას რაჭა ნანახი არ აქვს. ამიტომ დამეთან ხმებით და ვინც ერთხელ მაინც ამოვარო, სრულიად საოცარი ადგილია, ცდება ყველაფერი რეალური და მიწიერ რაღაც ახმას და შეგრძნებას. ცოტა მოგვიანებით, მე-11 საუკუნითაა დათარიღებული ჭელიშის უდაბნოში ღვთისმშობლის შობის ტაძრის აგება და სამონასტრო ცხოვრების აღორძინება. სამწუხაროდ ტაძარს ჩვენამდე პირვანდელი სახით არ მოუღწევია. მე-16 საუკუნის მეორე ნახევარში ნიკორწმინდა ეპისკოპოს მელქისედეკს იგი აღუდგენია. სავანიდან რამდენიმე მეტრის მოშორებით შემაღლებულ ადგილას კლდეში ნაკვეთი ქვაბებია ბერთა და დაყუდებულთათვის, რაც ერთიანი სამონასტრო ანსამბლის ნაწილს წარმოადგენს. ჭელიშის უდაბნოში მამათა მონასტრის არსებობის ბოლო პერიოდში ტაძრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ამბროსი ხელაია იყო, რომელიც 1921 წლიდან საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი გახდა. 1995 წელს კი ქართული მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის მიერ წმინდანად იქნა შერაცხული. წმინდა მღვდელმთავარ ამბროსი აღმსარებლის სახელს უკავშირდება 1902 წელს ტაძრის ტერიტორიაზე არსებული აკლდამის აღმოჩენა. ამბროსი ხელაიას უკავშირდება მნიშვნელოვანი აღმოჩენის გაკეთება. ეს გახლავთ ქართლის ცხოვრების ერთ-ერთი უძველესი რედაქციის აღმოჩენა, სადაც მოთხრობილია წმინდანინოს ამქვეყნიური ცხოვრების შესახებ. ასევე აქ გაკეთდა ცნობილი ჭელიშური ოთხთავის აღმოჩენაც. წლებისაგან დაღდასმული და ჩამონგრეული ტაძრის რესტავრაცია დღესაც მიმდინარეობს. ორი წლის წინ დაწყებული აღდგენითი სამუშაოები დასასრულს უახლოვდება და როგორც აქ მოღვაწე სასულიერო პირები იმედოვნებენ, ეს ადგილი დაიბრუნებს იმ მნიშვნელობას, რაც მას 10 საუკუნის განმავლობაში ჰქონდა. კერძოდ კი აღდგება სამონასტრო ცხოვრება, რომელიც ბერების სამეცნიერო საქმიანობას მოიცავს. გადმოცემის მიხედვით, ხომ ჭელიშის უდაბნო იყო ადგილი, რომლისკენაც გელათის აკადემია დამთავრებული სტუდენტები თავისი სასულიერო და სამეცნიერო საქმიანობის გასაგრძელებლად მოისწრაფოდნენ. შემდგომში დაგეგმილია არქეოლოგიური გათხრების ჩატარება, რადგანაც მოიაზრება, რომ სხვა მნიშვნელოვანი აღმოჩენების გაკეთება შეიძლება მოხდეს მონასტრის ტერიტორიაზე და შემდგომში უკვე მამათა მონასტერი ისევ დაიწყებს ფუნქციონირებას აი ამ ადგილზე. სამონასტრო კომპლექსიდან ჩვენი გზა სოფელ ზემოკრიხის განაპირას მდებარე მთავარანგელოზის სახელობის ტაძრისკენ მიემართება, რომელიც მე-11 საუკუნეებში აუგიათ. წყაროების თანახმად ეკლესია 1894 წელს განუახლებიათ. სულ ბოლოს კი მიწისძვრის შედეგად დაზიანებული ტაძარი 2009 წელს აღუდგენიათ. მის კედლებზე ჯერ კიდევ შემორჩენილა ფრესკული მხატვრობის ფრაგმენტები და რაჭაში არსებული ხუროთმოძღვრული ძეგლებისთვის დამახასიათებელი ჩუქურთმები. სიყვარულის ჩანჩქერი ამბროლაურში, საირმის სვეტები ლეჩხუმში და ბოლოს ნაქერალას ფერდობზე აღმართული ცხრაჯვარი, რომელიც ზღვის დონიდან 1569 მეტრზე მდებარეობს.
ასეთი იყო მარშრუტი, რომელიც სხვადასხვა მედია საშუალების 20-მდე ჟურნალისტმა გაიცანი საქართველოს პროექტის ფარგლებში, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, ტურიზმის ეროვნული დეპარტამენტის ხელშეწყობით გაიარა. რაჭა გახავთ საქართველოს ერთ-ერთი უნიკალური რეგიონი, რომელიც წლის 4-ვე სეზონზე ულამაზესია, როგორც ქართველი, ასევე უცხოელი ტურისტებისათვის. დღეს ჩვენ მოგზაურობთ რაჭის სხვადასხვა კუთხეში და ამავდროულად რაჭაში ტარდება ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალი ფუძეობა, რომელიც გახავთ პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ნაწილი და რომლის მიზანი გახავთ დამატებითი აქტივობის შექმნა როგორც ქართველი, ასევე უცხოელი დამთვალიერებლისათვის. გაიცანი საქართველოს არის შესანიშნავი პროექტი, რადგან ძალიან მოკლე დროში მოახერხა ჟურნალისტებმა მართლაც სრულად საქართველოს გაცნობა. ეს არ არის მარტო ჩვენ ჟურნალისტებმა გავიცანი საქართველო. ამ ყველაფერს შემდეგ ვუყვებით და ვაჩვენებთ ჩვენს მაყურებელს და სრულად საქართველო იგებს საქართველოს სხვადასხვა კუთხეების შესახებ, თუ რა სილამაზე გვაქვს ქვეყანაში და ვიდრე დააპირებთ უცხოელში გამგზავრებას, ჯერ მოდით მოვიაროთ ის ადგილები, რომელიც გვაქვს ჩვენ ქვეყანაში. ერთ დროს რაჭა ისეთივე მრავალრიცხოვანი მოსახლეობით გამოირჩეოდა, როგორც საქართველოს სხვა კუთხეები. თუმცა თანდათანობით ახალგაზრდები რაიონულ ცენტრებში გადავიდნენ და რეგიონის სოფლებში ახლა ძირითადად სახლებს იქ დარჩენილი მოხუცები უვლიან. მიტოვებულ სოფლებში ახალგაზრდების თავის ფუძეზე დაბრუნების მიზნით 1998 წლიდან რაჭველებმა ფოლკლორული ფესტივალის ფუძეობის ჩატარება დაიწყეს. ეს ლამაზი ტრადიცია წლების განმავლობაში აღარ ტარდებოდა. 2015 წლიდან კი რაჭა ლეჩხუმ ქვემო სვანეთის სამხარეო ადმინისტრაციისა და ქალაქ ამბროლაურის მუნიციპალიტეტის ინიციატივით ტრადიცია კვლავ აღდგა და დღესასწაულმა ყოველწლიური სახე მიიღო. ეს ფუძეობა პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში განხორციელდა. ამბროლაურში გამართულ ღონისძიებაზე მსმენელის წინაშე პიანისტი ლექსო თორაძე, დირიჟორი ნიკოლოზ რაჭველი, მომღერალი ნინო ქათამაძე და ჯგუფი ინსაითი წარსდგა. ჩემთვის რაჭაში კონცერტი არის ყოველთვის ყველაზე განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი. ეს ალბათ ყველა იმ ადამიანმაც კი იცის, ვისაც არ აქვს შემთან შეხება, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა ყოველთვის ვისთან ერთად გახარ სცენაზე. ეროვნული სიმფონიური ორკესტრი, ეს იმ ადამიანებისგან შედგება, ვისთან ერთად ყოფნა სცენაზე ჩემთვის ყოველთვის არის დიდი ბედნიერება და სიხარული. ალექსანდრე თორაძე, ადამიანი, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი წამყვანი პიანისტია უკვე ათეულობით წლები და არის ასევე რაჭიდან წარმოშობით. მისი ჩამოსვლა, ეს ჩვენი ძალიან დიდი ხნის სურვილი იყო, რომ ორკესტრთან ერთად მას დაეკრა თავის მშობლიურ კუთხეში. ნინო და ინსაიტი, ადამიანები, რომელთან ერთადაც მოვლილი მაქვს მეც მთელი მსოფლიო, მაგრამ განსაკუთრებით მათთვისაც ძვირფასი ჩემ გამო გახდა რაჭაში გამოსვლა და ეს არაერთხელ აღნიშნა ნინომ სცენიდან. და ამიტომ ის რაც ხდებოდა დღეს, ეს ჩემთვის დაუვიწყარია. მედიატური გაიცანი საქართველო რაჭული სამზარეულოს კერძებისა და ღვინის დაგემოვნებით დასრულდა.